Исландиელი მეცნიერების განცხადებით ვულკანი Эйяფიატლაი ოკუდლი ახალფაზაში გადავიდა და უფრო მეტ ლავას აფრქვევს, თუმცა ფერფლისა და მტვრის რაოდენობა შედარებით შემცირდა. მათი მტკიცებით ვულკანი ჯერ კიდევ ძალიან აქტიურია და შეიძლება ახლო მდებარე ვულკანებზეც იქონიოს გავლენა. ბრიტანეთის ავიაციის ნაციონალური სამსახურის განცხადებით კი ახალი ვულკანური ღრუბლის მოახლოების გამო ავიარეისების აკრძალვის გეგმა განხილვის პროცესშია. დღის განმავლობაში ბრიტანეთის საჰაერო სივრცის ნაწილი შეიძლება გაიხსნას, თუმცა ლონდონის აეროპორტებს ეს არ ეხება.